ზუსტად ერთი წლის წინ 5 ივლისს საქართველოს პარლამენტმა რელიგიურ გაერთიანებებს საჯარო სამართლის იურიდიულ პირად დარეგისტირების საშუალება მისცა. მოულოდნელ გადაწყვეტილებას მაშინ მართლმადიდებელი მრევლის პროტესტი მოჰყვა, რომლის შეჩერებაც მხოლოდ მაშემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც სინოდის საგანგებო სხდომა მრევლს სიმშვიდისკენ მოუწოდა. მოგვიანებით გაირკვა, რომ ცვლილებებით რელიგიურ თემებს მხოლოდ რეგისტრაციის ახალი საშუალება მიეცათ. კანონმდებლობაში კი არც მათი ქონების საკითხი და არც საგადასახადო შეღავათები არასახულა. ერთი წლის წინ მიღებულ ცვლილებას დღეს ფუჭის სტატუსის კანონსაც უწოდებენ. ევანგელურ ბაპტისტური ეკლესია ერთ-ერთია იმ 11 რელიგიურ ორგანიზაციას შორის, რომელიც 2011 წლის 5 ივლისის ცვლილების დამტკიცების შემდეგ საჯარო სამართლის იურიდიულ პირად დარეგისტრირდა. თითქმის 6000 კაციანი სამცხეს ეპისკოპოსი ამბობს, რომ ახალ სტატუს რელიგიური თემის ცხოვრებაში არაფერი შეუცვლია. ისეთი რაღაცები, რაც ყოველდღიურობაში გჭირდება, ამ რეგისტრაციაზე არანაირად არ არის მიმმული. ჩვენ გვაქვს მოხუცებულთა თავშესაფარი. და ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გადასახადი, რაც ამ თავშესაფარს ადევს, ეს არის წყლის გადასახადი. ერთ-ერთ რეკომენდაციად ჩვენი ეკლესიის ინიციატივით შევიტანეთ ეს, რომ იქნებ წყლის გადასახადი ჩვენ რესტორნები და სასტუმროები, მომგებიანი ორგანიზაციები არ ვიდგეთ ერთ ტარიფზე. ევანგელურ ბაპტისტურ ეკლესიასთან ერთად რეგისტრაცია მუსლიმთა სამმართველომაც გაიარა. მეჩეთებს იურიდიული მისამართი მიეცათ, მოეხსნათ კომუნალური გადასახადები. ქართველ მუსლიმთა მუფთი გადაწყვეტილებას ხელისუფლების კეთილნებას უკავშირებს. ეკონომიკის სამინისტრომ თლად გაგვანთავისუფლა გადასახადიდან. ყველა მეჩეთს მიეცა თავისი მისამართი და ჩვენ ძალიან გაგვიადვინდა გინდა ელექტროენერგიასთან, ბუნებრივ აირთან, სასამართლო სამსახურებთან და ასე შემდეგ. რაც რომ ძალიან დიდი მაყოფილები ვართ. ერთი წლის წინ საპროტესტო აქციაზე გამოსული მართლმადიდებელი მრევლის კრიტიკის ობიექტი ხელისუფლების გარდა სომხური ეკლესიის ეპარქიაც გახდა. დღეს ეპარქიაში აცხადებენ, რომ სტატუსის საკითხი სადავო ეკლესიებს არანაირად არ უკავშირდება. ეჭმიაძინის წარმომადგენლებიც საგადასახადო შეღავათების აუცილებლობაზე საუბრობენ. რელიგიური საბჭოს მეშვეობით მიმდინარეობს განხილვა იმ საკითხის, რომ როგორც ეკლესიის ობიექტი ჩვენ განთავისუფლებული ვიყოთ დაბეგვრისაგან. რელიგიურ თემებზე მომუშავე ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ სამოქალაქო კოდექსში ცვლილება დასავლეთისთვის თავის მოსაწონებლად მიიღო. თუმცა თავად რელიგიურ ორგანიზაციებს ამ ცვლილებით სახელმწიფო აღიარების გარდა არაფერი მიუღიათ.